ოკუპირებულ რეგიონებში ადამიანის უფლებების დარღვევა ერთ-ერთი მთავარი საკითხია, რომელიც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ბოლო ანგარიში მოხდა. ანგარიში დღეს ხელისუფლების დიპლომატიური კორპუსის მესამე სექტორის და მედიის წარმომადგენლებს გააცნეს. შეხვედრა ამერიკის საელჩოში გაიმართა. ორი კვირის წინ მომზადებული დოკუმენტის მიმართულებები პირადად ელჩმა რიჩარდ ნორლანდმა მიმოიხილა. ამავე ანგარიში საუბარია 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, ასევე შეფასებულია წინასაარჩევნო პერიოდი და პენიტენციურ სისტემაში არსებული მდგომარეობა. ბუნებრივია მნიშვნელოვანია ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პარტნიორის და სტრატეგიული პარტნიორის ხედვა, როგორი იყო ადამიანის უფლებები ქვეყანაში. ჩვენ დავხვდა მძიმე მემკვიდრეობა და მთელი ეს პერიოდი უნდებით აი ამ მძიმე მემკვიდრეობის გამოსწორებას. ამიტომ ბუნებრივია აქცენტებიც იქნება ძალიან საყურადღებო ჩვენთვის, ანუ რა კუთხით არის უფრო მეტი სამუშაო. გამახვილდა ყურადღება, როგორც პროგრესზე, მიღწეულ პროგრესზე, ადამიანის უფლებათა დაცვისა და ზოგადად დემოკრატიის კუთხით, ასევე იმ მძირეულ პრობლემებზე, რომელიც რჩება. კონკრეტულად ერთ-ერთი საკითხი გახდა სწორედ მედიის თავისუფლების საკითხები, რომელიც 2012 წლის ანგარიში კვლავ იკვეთება და ასევე პენიტენციალურ სისტემების პრობლემები, რომელიც 2012 წელს კვლავ აქტუალურ რჩებოდა. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება 2013 წლის ბოლოს, ანუ 2014 წლის დასაწყისში უკვე მომდენო მორიგი ანგარიშის მოსმენ. ჩვენს წარმომადგენელს გადაეცა სპეციალური სიგელი, რომელიც მას გადაეცა იმ მამაცობისთვის, რომელიც აღმოსავლეთ ევროპის და საერთოდ ევროპის რეგიონში ქალებს გადაეცა მოთხოვნა სამ ქალაქოს სხვა აქტიორობისთვის და ნათია გვიანეშვილს გადასცა ამერიკის ელჩმა ეს სიგელი.